ბიჭო, ეს მათე დევიძეს ქათამი, ბიჭო, შექმენით ეხა ქათამისგან გინდათ რომ გმირი შექმნათ, მაგრამ არ გამოგივათ რა. და ეხ გამოყარეთ ეხა ეს ფარისეველი მამაოები, რომ დაგემოწმოთ, რომ არიქა თითქოს და გმირი კაცი ყავს, არიქა ვიღაც ქათამი ნაბიჭვარი შერაცხეთ გმირად, ბიჭო, და გმირებს არ ცხვენთ და შეურაცხყოფთ თქვენი ცხოვრებით და თქვენი საქციელებით, თქვენ ლეში ჭამია სატანის შვილო ნაციონალებო და თქვენ სატანა ნაციონალების ნასეტკებო, თქვენ გველის წიწილო ქათმებო, თქვენ ყველანი, ბიჭო, აი მწარე დაიჯებით, ვინც ნაციონალების გვერდში დგეხართ, სათითაოდ ყველას იმენა დედები მოგეტყრებათ. მამაოები გამოყარეს, ეხლა ეს ფარისეველი მამაოები, ბიჭო, იმე გაუმარჯოს ბიჭებს. იმენა, ბიჭო, აი აქა ხართ უკვე ამოსული რა. მართლა როგორ გააუბრალუეთ, ბიჭო, ყველაფერი, ბიჭო. ვიღას ენდოს ხალხი ერთი, ბიჭო, ერთი რწმენა დაგვრჩა და იმასაც გვიბილწავთ. აი ტაძრებშიდაც კი შეიტანეთ სიბინძურე და ნაგავი თქვენი ცხოვრებით, თქვენ ფარისეველო მამაოებო. ბიჭო, დედა ღვთისმშობლის ხატება, წმინდა ხატება შეგვირაცხეს, შეგვიბილწეს, საღებავები შეასხეს, ბიჭო, და ხმა არ ამოგიღიათ. პატრიარქი შეგვიგინეს, გაგვილანძღეს, ხმა არ ამოგიღიათ და ეხა მათე დევიძე ვიღაც ქათამი დაიჭირეს, რომელმაც არიქა უზრდელობა და ჩვენი ქვეყნისთვის სიბინძურე გააკეთა და სატანა ნაციონალების გვერდში დგას და ჩვენი ქვეყნის მტერი არის, რო გონიათ რომ არიქა საქართველოს სიყვარულს ჩვენი ქვეყნის მტერი ხარ, იმიტომ რომ მკვლელების გვერდით გეხარ, ნაციონალების გვერდით გეხართ, ბიჭო, გაიგე და მიტო ხართ სატანის შვილები, მიტო არავინ გამოა თქვენს გვერდით და მიტო არავინ დაგიდგებათ გვერდით, იმიტომ რომ ხართ სატანის შვილები, ფარისევლები და მატყუარები და ეს მამაოების თქვენისთანა ნაძირლები არიან, ბიჭო. დედა ღვთისმშობლის წმინდა ხატება, ბიჭო, შეგვიბილწევს ამ ლეში ჭამიან ნაციონალებმა წმინდა სამების ტაძარში, ბიჭო, და საღებავები შეასხეს და ხმა არ ამოგიღიათ, გაყოსულები იყავით, ბიჭო, მათ თქვენს ეკლესიებში ბიზნეს ცენტრებად რო აქციეთ, ეკლესია მონასტრები, თქვენ გველებო, თქვენ აღარ გინდათ არაფერი და გაისქელეთ ფულებით. აი იქ მოგეკითხება მწარეთ ყველას, ბიჭო, თქვენ გველის წიწილო მამაოებო, თქვენ უმრავლესობას, ბიჭო, მწვერები უნდა იმენა კაბები უნდა დაგახიოთ, ბიჭო, თავზე. ამბობს მაცხოვარი გვიწერია, კაცო, რჯულის კანონში, რომ ბევრნი მოვა სახელითა ჩემითა და ნუ დაუჯერებთ, ნუ გაჰყვებით მათო. აი თქვენისთანა ფარისეველ მამაოებზეა ნათქვამ ეს ყოველივე და თქვენ უნდა დაგიწვათ მაწვერები, როგორც დავით აღმაშენებელმა ქუსლები დააჭრა თქვენისთანა ფარისეველ ნაბიჭვარ მამაოებს, აი ესე უნდა დაგაჭრათ წვერები და უნდა დაგიწვათ მაწვერები, დაგახიოთ კაბები თავზე. თქვენ ერის სამარცხვინო ნაძირლებო, თქვენ ერის მუწუკებო, თქვენ გველის წიწილებო. მათე დევიძე არა ეს სირი კიდე თქვენ გველებო, თქვენ.